მას მივყვეთ ქართულო ამ სულიწმინდის ნაკვალევს და ვნახოთ თუ როგორა ეს შიფრ კოდი გაშლი კაცობრიობაში კოსმოსსა და დედამიწაზე. გონიერი ადამიანი მუდამ ცას შეხურებდა, რადგან ხვდებოდა რომ მისი ამ ქვეყნის ყოფის და არსობის საიდუმლო იქ ცის შორეში იმალებოდა, მაგრამ ყველაფერი იდუმალებით იყო სავსე. ცა და სამყარო ეს არის უკიდე განუ ინფორმაციული ცოდნის სარკოფაგი, სადაც დედამიწის მთელი მოვლენის და არსების ისტორიული არქივი ინახება, სადაც ყველაფერი დაშიფრულია და ნებისმიერი ისტორიული კატაკლიზმა, ომი, მშვიდობა თუ ადამიანის დაბადება და გარდაცვალებაც ამ იდუმალ სარკოფაგში დევს. ეს არის ამომწურავი ცოდნის წყარო, რომელიც დამყარებულია უზუსტეს კოსმიურ კანონებთან, რომელიც აირეკლება დედამიწათა ცხოვრებაზე. სამწუხაროდ ჩვენ კი ვცხოვრობთ დედამიწაზე, მაგრამ არც კი გვესმის ხმები პლანეტათა და მით უმეტეს ჩვენი დედამიწისა, რადგან ჩვენი ყური ამას ვერ აღიქვამს. ამისათვის საჭიროა სპეციალური ანტენები, რომლის მიხედვითაც გადამუშავდება ეს ხმები. შემდეგ საკამარისია, რომ მიმღებს ავუწიოთ ხმას და ჩვენ მივიღებთ თვითონ პლანეტის ჟღერადობასაც. არის კიდევ ერთი და უმთავრესი რამ, რაც ვაკავშირებთ ჩვენ ცასთან. ეს არის პლანეტათა არსებობა, რომელთა მოძრაობა უცილობლად იწვევს დედამიწაზე ადეკვატურ მოვლენებს და შესაბამისად ადამიანთა ქცევებზეც. ასტრონომები კი აკვირდებიან ციურ სამყაროს, მაგრამ ვერ ხედავენ მთავარს, თუნდაც შეიარაღებული თვალითაც, რადგან თანამედროვე მეცნიერებმა მოწყვეტილია ღვთიურ გონს, საიდანაც უწყვეტად მოედინება დაშიფრული ინფორმაცია, რომელსაც ადამიანები ბიბლიურ ენაზე მინიშნებებს ეძახით. ციფრები, რომელიც მთავარ მამოძრავებელი ძალაა სამყაროსი, იქ სადაც ჩვენ ქაოსი გონია, სინამდვილეში უზუსტეს ციურ კანონიკას ემორჩილება და სადაც არ შეიძლება მოხდეს მცირედი გადაცდომაც კი. იმისათვის რომ დავინახოთ ეს ციფრები, ანუ უზუსტესი მათემატიკური ალგორითმი, ანუ ცის მატრიცა, საჭიროა რაღაც შუამავალი ობიექტი, ანუ მიმღები ანტენა, რისი მიხედვითაც ჩვენ უნდა გავშიფროთ ეს იდუმალება, თუ რას გვეუბნება ზეცის საღმრთო კანცელარია. აი მაშინ კი ვნახავთ, რომ იქ იმალება ყველანაირი შიფრი ჩვენი არსობისა, საიდუმლოს გასაღები, დედამიწაზე არსებული საგანძურებისაც და ყოველი მოვლენის კანონზომიერებანიც. მოდით ქართველთა ერთად შევაღოთ მითიური ხალხი ცოდნის წყარო, რა საიდუმლოება ინახება მათ სარკოფაგში და რა საერთო გვაქვს ჩვენ ცნობილ მაიასა და ეგვიპტის ხალხის ცივილიზაციებთან. რაუდა სასნაური უნდა იყოს, მაგრამ ჩვენი ქართველები წარმოშობა და ცივილიზაცია გადამულია მსოფლიოში ცნობილ მაიასა და ეგვიპტის ხალხის ცივილიზაციასთან და არა მარტო. მაიერები, ისევე როგორც ასირიელები, დროს განიხილავდნენ როგორც სამყარო სულს. სამყარო კი ნამდვილად სუნთქავს, მას აქვს ჩასუფთვის და ამოსუფთვის პერიოდები. სიცოცხლე იბადება, კვდება და ისევ აღორძინდება. ეხლა ის იმყოფება თავის ფინალურ ფაზაში. ამერიკელმა არქეოლოგმა და ისტორიკოსმა ლეპონ ჯონმა 14 წელი მოანდომა მაიას დამწერლობის შესწავლას და მივიდა იმ დასკვნამდე, რომ მაიერები ახდენდნენ ექსპოს თავისი რელიგიური ტრადიციებისა, არამარტო ნილოსის ნაპირებზე, არამედ ევფრატისა და ინდოეთის ოკეანეშიც კი, ჯერ კიდევ 11500 წლის უკან. მაიერებს ჰქონდათ ასტრონომიის უნიკალური ცოდნა, რაც არ ჰქონდათ სხვა ცივილიზაციის ხალხებს. მათ ჰქონდათ მზისა და მთვარის დანელების ზუსტი ცხრილები. მათ განოთვალეს და სკრუპულოზურად გამოიანგარიშეს პლანეტების სინოდალური მოძრაობა და მათი სინქრონიზება მერკურის, ვენერას და სხვა პლანეტათა შორის. მაიას კალენდარი ირეკლავს არამარტო დედამიწის დროებას, არამედ გალაქტიკასაც. ისინი ასახავენ მზისა და სხვა პლანეტების ევოლუციას. მოკლედ რომ ვთქვათ, მათ ხელს ჰქონდათ კოსმიური ცოდნის კოდები. იმისათვის რომ ადამიანმა შეიმესონ ეს ყველაფერი, ის უნდა ამაღლდეს დედამიწიდან კოსმიურ სიმაღლემდე. როგორც ეგვიპტელები, ისინი განსაკუთრებით დიდ ყურადღებას ანიჭებდნენ პლანეტა ვენერას. თუ რა დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ პლანეტას და როგორ აკვირდებოდნენ მას, მაიელები ამ საკითხის ასახილველად მე მოვიშველიებ ევროპაში ბესტსელერად ქცეული წიგნის ავტორებს, მორის კოტრელსა და ედრიან ჯილბერტს, რომელმაც ტანდებში გამოსცეს წიგნი მაიას ხალხის საიდუმლო. ამ ორმა ავტორმა მიაკვლიეს, რომ მაიას ხალხი იმისათვის, რომ წინასწარ გამოაენგარიშებიან წარღვნის პერიოდი, რათა დაეცვათ საკუთარი თავები კატასტროფისაგან, ისინი თურმე აკვირდებოდნენ კონკრეტულად ორ პლანეტას, კერძოდ მზეს და ვენერას. მაგრამ კონკრეტულად ვენერა იყო დედამიწაზე მნიშვნელოვანი ძვრების მთავარი სიმულატორი. ვენერა ერთ სრულ ბრუნს თავის ღერძის გარშემო უნდება დედამიწიერ 146 დღეს, ხოლო სინოდალური პერიოდით 588 დღეს, თითქმის 4-ჯერ მეტ პერიოდს.
Venera, რომელიც თავის ღერძის გარშემო ერთ შემოbrunებას უნდა 588 დღეს, ხოლო 117 ჯერ ასეთი ბრუნვის ანუ პერიოდის გასვლის შემდეგ, რაც არის 68328 დღე დედამიწაზე იწყებოდა ცულის პიკიური მოვლენები და არა მარტო. ედრიანმა და კოტერელმა მიაკვლიეს აგრეთვე იმას, რომ მაიას ხალხი ითვლიდა ოცეულობით. ასეთი ათვლა იმ პერიოდში გააჩნდა მხოლოდ კოლხებს და მაიელებს, მაგრამ კოლხებს ჰქონდათ ორი სისტემა, ათეულობით და ოცეულობით თვლა. მაგალითად, 21 ეჩდო ართი, ეჩდო ვითო სუმი, ჟარნეჩდო ხუთი, ოთხონეჩდო ოთხი, ოთხონეჩდო ვითო ჟირი. ანუ აქ როგორც ხედავთ, ათეულობით და ოცეულობით არის თვლა. მაიელები დააკვირდნენ რა, რომ 20 ასეთი პერიოდის გასვლის შემდეგ, ანუ ვენერას 17 ციკლური შემოტრიალების შემდეგ, რომელიც შეადგენს ჯამში 1,366,560 დღეს, რომელიც მიახლოებით არის თითქმის 4 საუკუნე და რომლის შემდეგაც დედამიწაზე იწყებოდა წარღვნის პერიოდი. ამ დროს მზის ნეიტრალური მაგნიტური ველი იცვლის მიმართულებას. დედამიწის ველი კი ცდილობს ადაპტაციას მომხდარ ცვლილებებთან და სწორედ ეს არის მიზეზი დედამიწაზე კატასტროფების გამრავლებისა. გამოითვალეს რა მაიას ხურუმებმა ეს თარიღი და მოახლოებული კატასტროფა მათ დატოვეს თავისი სამყოფელი და თვალს მიეფარნენ. მაგრამ არავინ იცის სად გაქრა ეს ხალხი. ამიტომაც იყო მაიელებისთვის აუცილებელი პლანეტა ვენერას დაკვირვება. ჩვენ გვახსოვს მსოფლიოში ინფორმაციული განგაში იმის შესახებ, რომ მაიას კალენდრის მიხედვით თურმე ჩვენ წელს 2012 წლის 22 დეკემბერს ქვეყნიერება მოისპობოდა, მაგრამ ასეთი რამ არ მომხდარა. ისევე როგორც ბიბლიურ ბოლოჟამს ელოდებოდა კაცობრიობა 2000 წლის დასასრულს და არც მოხდებოდა, რადგან ეს თარიღი ნიშნავდა ერთი ეპოქის დამთავრებას, სწორედ რომ ვენერას ციკლის შემოbrunების გამო, ანუ 1,366,560 დღის ჩამთავრებას, სადაც ის ყველაზე ახლო ჩაუვლიდა დედამიწას. ამით დამთავრდებოდა კალენდრის აღრიცხვა და დაიწყებოდა ახალი ვენერის დაბადება, იგივე კეცალკოატლის ვარსკვლავის დაბადება, რომელიც მაიას კალენდრის გათვლით უნდა მომხდარიყო 2012 წლის 22 დეკემბერს, სადაც მზის ამოსვლის დროს მიიმალება ორიონი და ეს ნიშნავდა ის იქნება ახალი მზის ციკლის დაწყებას, სიმბოლურად კი ახალი ეპოქის დაბადებას. ადამიანურ ენაზე ეს არის გარდამავალი პერიოდი, ბრძოლა ორ ეპოქას შორის, რომელთაგან ერთს ძალა ელევა, ანუ დრო ეწურება, მაგრამ მაინც იბრძვის შეჩვეული პოზიციის შენარჩუნებისთვის, ხოლო მეორე, რომელიც იბრძვის დაბადებისთვის. მოკლედ რომ ვთქვა, ეს არის ბრძოლა ბნელსა და ნათელს შორის. სწორედ ამას ამბობს ინდუისტური ეპოქალური დროის ათვლას. შესაბამისად, იდეალური მომენტი გადაიშალეს ჩვენს თვალწინ საქართველოში, რომელიც გამოიყადა 2012 წელს საპარლამენტო არჩევნებით, სადაც ძველი ძალა იბრძოდა თავისი პოზიციების გამაგრებისთვის, მაგრამ ახალი ძალა, რომელსაც თუმცა მცირედით ხელს უწყობდა პლანეტარული დრო, მაინც ძლია და გაიმარჯვა. რა თქმა უნდა, ეს ბრძოლა ნემი ტემპით და ინერციით ცოტა ხანი გაგრძელდება, რაც აშკარად სახეზე გვაქვს, მაგრამ ისინი მალე სამუდამოდ დაშორდებიან ერთმანეთს, ხოლო შემდეგ წლებში კი მოსალოდნელია სრულიად ახალი ძალების მოსვლა, რადგან 2012-ში ერთმანეთის წინაშე დადგა ის ძალები, რომლებიც იშვნენ იმ უკუნ პერიოდში. ამიტომ ჩვენ უნდა ველოდოთ უფრო სუფთა ხალხის გამოჩენას, რათა შეეგებონ ახალ ეპოქას, რადგან ეს ახალი პერიოდი სწყალობს მხოლოდ გულითა და გონებით მართავ და არა მატყუარებს და გულშავებს. ზოდიაქალური ენით კი დაწყებულია მერწყულის ეპოქა, რაც დროის გაგებით ოქროს ხანის ტოლფასია. ოლმეკები, ჯილბერტი და კოტერელი თავის წიგნში წერენ, რომ მაიას ხალხამდე 1000 წლით ადრე აქ ცივილიზაცია მოიტანეს ვიღაც უცხო ხალხმა, რომელთაც ერქვათ ოლმეკები, რომლებიც აშენებდნენ ზღვისპირა ტაბასკუს მიდამოებს და შემდეგ დასავლეთში ოახაკუში. ინფორმაცია ამ ცივილიზაციის შესახებ დაწვრილებით მათს ახსენენ ჩემ წიგნში ლაზარე ლაზიერი. ავტორები წერენ, რომ მათ ჰქონდათ თავიანთი დამწერლობა, რომელიც შემდეგ ის ზაპოტეკებმა გადააკეთეს და მიითვისესო. აგრეთვე ეს გრძელვადიანი დროის ათვლაც, რომელსაც იწყებდნენ 3114 წლიდან ჩვენ წელთაღრიცხვამდე.
ორმეკებმა დიდი ზეგავლენა მოახდინეს მაიას კულტურაზე. Şemdeki saltorobi ceren rom Meksikaşi erteti neftis mağaroz gatxris dros isini tsaatsqden uzurpases kulturebs Laventas rayonshi. Çveni pirveli gaqvereba iqo mosiarule katsis reliefuri bazaltis kandak kandakeba romis simagle iqo 2 futi. Çven davinaxe didi nabijebit mosiarule katsi droshit khelshi gverdit 3 hieroglifit. Me momechvena rom es kveiti zalyan gavs Egiptis Orions ambos koteleli. Snobisatvis Egiptis Orions ezakhian am varsklavur ganlagebas. Ogond am kandagebas khelshi kvetkhis magier ekava Alami. Da me ar gamqerobia rom ertet hieroglifi am samidan nishnanda varsklavs. Ogond vergavige erti ram tu ratom iqo es kveiti tsverebiani aghnishnavs Moris koteleli. Olmekepsa da sva xalqebs zvelat kondad bevri tsverebiani khandagebebi. Tuntsa genetikidan gamomdinare tsnobilia rom tsvinda sisqis aborigeni amerikelebi cheulebruad ar iqnen tsverianebi. Amitomats es khandakeba arkeologebshi itsves din gaugebrobas. Sopliyo metsnierebma itsian aseti khandagebis arseboba, magram phloben salsakha da shekumshul informatsias. Chven ki shevetsadot rom es gapantuli da gadzvalt khavebuli istoria. დავინახოთ მთლიანობაში და შეკრიბოთ ჯამი, რადგან ამაში ჩვენ გვეხმარება ჩვენივე ფესვები და ის ენა, რომელიც დღემდე სასწაულებრივად მოვიდა თავისი სიცოცხლის უნარიანობით. თეთრი ღმერთები. მე შევეცადე შემეკრიბა და მოკლედ გადმომეცა დღეისთვის არსებული ინფორმაცია იმ ერთ იდუმალ ხალხის მოდგმაზე, რომელთა უწინ არსებობას თითქოს ყველა აღიარებს, მაგრამ თვლიან, რომ ეს მოდგმა გაქრა და რომ ისინი დღეისთვის ხოლოდ ლეგენდებში არიან ჩარჩენილი. ფილმი ფორმულა კი ეძღვნება სწორედ იმის პოპულარიზაციას, რომ ვუთხრათ კაცობრიობას, რომ ამ ხალხის მოდა დღესაც სუნთქავს და ცოცხალი ლეგენდაა. სამხრეთ და ცენტრალურ ამერიკაში თეთრი ღმერთების კულტს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭებოდა. თეთრი ღმერთები იერატულ საფეხურზე იკავებდნენ ყველაზე მაღალ თანამდებობებს მრავალრიცხოვან ღმერთთა პანთეონს შორის. თქმულება პირველი. ძველ ოლმეკებს, როგორც მამამ თავრებს მეზოამერიკის ცივილიზაციაში გააჩნდათ თავიანთი ლეგენდა მექსიკის ყურეში გამოჩენისა. ლეგენდა ამბობს, რომ ოლმეკები მოვიდნენ ზღვით უზარმაზარი გემით. ისინი იყვნენ მაღალი, ძელშუბლიანნი, წვერებიანნი და დიდი კეხიანი ცხვირით. ამ უცხო ხალხმა ინდიელებს ასწავლეს დამწერლობა, ცოდნის საფუძვლები, სამართალი და რაც მთავარია ცივილიზაცია. თქმულება მეორე. ისინი ნაპირზე გამოჩნდნენ როგორც ცისფერთვალება და თეთრკანიანები. ისინი ჩაცმულები იყვნენ შავი შიდა წანსაცმლით და გრძელი ცისფერი ან თეთრი მოსასხამით. თქმულება მესამე. მაიას სამხრეთით გვატემალაში არის ასეთი თქმულება თეთრ ღმერთებზე, რომ ერთ-ერთმა მათთაგანმა, კერძოდ გუკუმაცუმ, როცა გადიოდა გვატემალის ტერიტორიას, განანათლა იქაური ველური ტომები და დაეხმარა მათ დაეარსათ საკუთარი ცივილიზაცია. მაგრამ ისე როგორც ვირაკოჩას, კესალკოატლს და სხვა კიდევ მისნაირებს, ანუ ღმერთებს, აბორიგენები უდიერად მოიხსნენ, ეს იწყინა გუკუმაცუმ და უმალ დატოვა ეს ტერიტორია თავის ხალხთან ერთად. სწორედ ამ დროს დაერქვა მიწა-წყალს გვატემალა, რაც მათ ენაზე აბსოლუტად არაფერს არ ნიშნავდა და ვერც ხსნიან მის ეტიმოლოგიას, რადგან ეს არის იმ ღმერთების ენაზე შედგენილი, რომელსაც ატარებდა გუკუმაცუ, კეცალკოატლი, ვირაკოჩა და სხვა კიდევ მისნაირები. ხოლო ეს იმ ენაზე, იმ პირველად ენაზე, დღევანდელ მარგალურ ენაზე ნიშნავს გუათე დო მალა, ანუ აქ მოვჩით და წავიდეთ სხვაგან. ღრმა ძიების შემდეგ ირკვევა, რომ ქეცალკოატლს, გუკუმაცუს და სხვებს ჰქონდათ სხვადასხვა სახელები, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს სახელები ყოფილა ერთი და იგივე ღმერთის სახელწოდება, რომელიც გადადიოდა ერთიდან მეორე ხალხში, ასრულებდა რა ოლმეკის, ანუ მოგზაურის კულტურტრეგერის ფუნქციას და ადგილობრივი აბორიგენების ენაზე არქმევდნენ თავისებურ სახელებს. და ის პირველი ღმერთი, რომელმაც დალაშქრა თავის ცივილიზაციით სამხრეთი, ცენტრალური და ჩრდილოეთ ამერიკა, აღმოჩნდა ღმერთი ვირაკოჩა. ვირკოჩ კი არის დღევანდელი ენით ვირკაცი. ეს სიტყვა ვირი იმ დროს იხმარებდა როგორც მაღალი, ანუ ძლიერი კაცი პიროვნება, იგივე დიდი ღმერთები. გაიხსენეთ მეზღვაურთა ტერმინი ვირა, რაც ნიშნავს მაღალ აწევას და მაღალს. უპატრონო ეკლესიას ეშმაკები დაესევიანო, ნათქვამია ქართულ ანდაზაში და ასეც ხდება დღესაც.
მაშინ როცა ჭეშმარიტი ჭირის უფალნი არ ვარგივარ ჩვენივე სიმდიდრის დასაცავად, მაშინ რა თქმა უნდა ამ სიმდიდრეს ითვისებს ის, ვისაც მეტი ძალა აქვს და აი რუსები თუ რა აქტიურად ითვისებენ ჩვენ ძირძველ ისტორიას. მათ გადახატეს ყველა თეთრ ღმერთთა სახეები და გააპრავეს როგორც ძველი სლავები. ძველ ვედების მასწავლებლად ვირაკოჩა. რა თქმა უნდა, ანტიკური ჭეშმარიტი ძეგლები არც ერთი არ გვანან სლავებს, მაგრამ მათი პროპაგანდისტული მანქანა სერიოზულად მუშაობს ამ თემაზე, ისე როგორც სომხური, ებრაული, ბერძნული, უკრაინული და ინგლისური. მაგრამ ჭეშმარიტ ფლობელებს კი ძალა არ შეგწევს, რადგან ეშმა დაგვერია და გაგვა თვითო კაცა. მაგრამ აი ჭეშმარიტი თეთრი ღმერთები, რომელთა ქანდაკებები და ფრესკები ჯერ კიდევ არ არის გადაკეთებული. გეცნოთ რამე, აქ არიან ინკების, მაიას, აცტეკების, ეგვიპტის და სხვა ცივილიზაციათა ღმერთები. კარგად დააკვირდით მათ სახეებს. ხვალ გეცნობათ რამე. და ვის გვანან ეს ღმერთები? გადავინაცვლოთ ეგვიპტის ცივილიზაციაში. ერთი ძველი ეგვიპტური ლეგენდით ეგვიპტის სახელმწიფო დაარსეს 9 თეთრმა ღმერთმა. ენეიდები, ანუ ეგვიპტის დამაარსებელი 9 ღმერთი. ესენი არიან რა, შუ, ტეფნუტი, გები, ნუტი, ოსირისი, იზიდა, სეტი და ნეფტიდა. სწორედ ეს ღმერთები იყვნენ ეგვიპტის პირველი მმართველების და მათთან მოსული ხალხი იყვნენ პირველი არისტოკრატებიც. აღსანიშნავია, რომ თეთრი ღმერთების უმრავლეს ქანდაკებებს თვალები ჰქონდათ ლაზურიტის ქვისგან გაკეთებული ან ხის ქრისტალისაგან, რომელიც ფერს იცვლიდა ნაცრისფრიდან ცისფერზე. ისტორიული ფაქტები გვეუბნება, რომ ეგვიპტის პირველი ფარაონები იყვნენ თეთრკანიანები, წვერებიანი და ცისფერთვალებანი. და ასე გრძელდება ყველა ცივილიზაციაში, თუნდაც ინდოეთის, თუნდაც ჩინელების და კიდევ სხვა მრავალი, რომელთაც ყოველთვის თავიანთი ცივილიზაციის დაწყების ეტაპებზე პირველი ღმერთები იყვნენ თეთრკანიანები. და მსოფლიო მეცნიერებიც სწორედ მათ მოიხსენიებენ როგორც თეთრ ღმერთებს. ობსიდიანია, ეს არის ვულკანური წარმოშობის მინა. ეს არის დედანანა. ეს არის კერპი. ნაყოფიერების. კი ბატონო, ნაყოფიერების ხალხი. ეს ობსიდიანის ანატომიები ცვლებოდა როგორ ძვირფასქებას, რატოცით რომ ეს რომ ძვირფასი ქვა არ ყოფილიყო, არ ჩაეთვალა ძვირფასქვა. ქავთაებოს ობსიდიანის თვალები არ იქნებოდა. და მსოფლიო მეცნიერება მათ მოიხსენიებენ ასე გვარად: თეთრი ღმერთები, კულტურ ტრეგერები. ეს ტერმინი პირველად ახსენა ხონებულმა ზვიად გამსახურდია. აი ასე მოიარეთ მთელი სამყარო როგორც კულტურულ ტრეგერებმა და ყველა სახელმწიფოს თუ ცივილიზაციას დავარქვით თავისი სახელი, რომელთაგან მხოლოდ ორს დაგანახებთ ფაქტობრივად. ეს არის გვატემალა, რომელიც ნიშნავს უათე დო მალა, ანუ მოვჩით აქ და წავედით სხვაგან, და ეგვიპტე, ანუ ვეგიპტე, რომელიც არ დავტოვე იქ, რადგან წამოიღეს ინფორმაცია, ხოლო მეორე გაგებით ეგვიპტე კი ნიშნავს აი დავტოვე, დავტოვე იქ ქვა, ანუ პირამიდა მატერიალური და არა ცნობიერული. ნუ თუ თქვენ გონიათ ქართველებო, რომ მაიას ამხელა გრანდიოზული ცივილიზაცია ამ ხალხმა შექმნა, არადა წყაროები ხომ გვეუბნებიან მრავალჯერ, რომ ისინი იყვნენ წითელკანიანები, ანუ ყვითელკანიანები, და რომელთაც სახეზე თმებიც კი არ ამოზდიოდათ. მაგრამ ეს ის ხალხია, სწორედაც რომ ვინც გააგდო თეთრი ღმერთები და შემდეგ მათ დაიტოვეს ეს გრანდიოზული და ფანტასტიკური ცივილიზაცია. და სწორედ ამიტომაც, რომ მათ არ იცოდნენ ძირძველი ამოსავალი წერტილი ამ ცნობიერებისა, თეთრი ღმერთების დანატოვარს, მათ თავისებურად ყური მიაბეს ქოთანს და შემდეგ როგორც ღმერთის შესაწირს, ისინი კლავდნენ არაცხოველებს, არამედ ადამიანებს, და ამით ისინი იმ თეთრ ღმერთებს სწირავდნენ მსხვერპლს და ადამიანის გულს დებდნენ ამ ქანდაკებაში, რომელსაც ხელში თითქოს ქოთანი ეჭირა. მაგრამ საოცარია ამ პიროვნების, ანუ ღმერთის თვით ვიზუალური შეხედულობა, ვინაიდან ეს არ არის ის ინდიელი ადამიანის ანთროპოსოფიური დახასიათება. და ხო არ გაგონდებათ რამე, ქართველნო? შედარებისთვის მოგიყვანთ ძირე დეტალს.
ქართული ტრადიციიდან, რომელსაც თავსაბურავად ვიყენებთ ქართველები. Ხოლო ეს ის ჩრელი ნაჭერია, რომლითაც თავსაბურავად ვიყენებთ, რომელსაც ყაბალახს ვეძახით. Და სხვა რო არ იყოს არაფერი, მხოლოდ ქართულ ენაზე პლანეტა ვენერას კოდი, მალული კოდი არის H17 და არა პერუელების და ინდიელების ენაზე, ლათინური და ცენტრალური ამერიკის ცივილიზაციები. ეგვიპტის გიზას პირამიდას კი დედამიწიდან ზუსტად 52 გრადუსიანი დახრა აქვს. თვითონ მაია კი მხოლოდ ქართულ ენაზე არის ჯამში 52. და მზე ევანდელი ქართული ენით კიდევ ჯამში არის 52. ამით ადვილი გასაგებია, თუ რა ენაზე იყო და რა ინფორმაციული ბაზიდან იკვებებოდა მაშინ ლათინური და ცენტრალური ამერიკის ცივილიზაციები. ეხლა კი შემოგთავაზებ ყველაზე საინტერესო ფაქტს, რომელიც საერთო ხილს გადებს მაიას იდუმალების სავსე ხალხსა და ჩვენს ისტორიას, ანუ წარმოშობას შორის, და თუ რა უმყარესი არგუმენტი არსებობს ამისთვის. Da ranayla da biz kolakları amcis köşesi gasaydı bulu ödülü. Rad kımanda gargolu periyodandı. Radgan, tüyü gübülü ürüsün asamir gülü bir gitse evin. Amazı. Ara periye da parulu lomar gatsı kadız da damalulu lomar gamış ramdız. O gülü ve stavişi droğatsı da kolakı stavişi zami amcis köşetçi. Eski gütkes am giganten ba madram roca avdidesi zalismevi şemdek bivaltı ima sunum damırsına esi dümenle bit savse sarkopagi bir orişi çemz gan süfrada sazvari ah konda şemdek ki ağma penaz da bolu sikhar uluz ver dat eva çemş radgan gamziyare bülü verip ove katsis dakhevarits ki radgan maşin çerki de vidge atasraz otkumuza şudvedi celi. Dres ki pirulat gaygetan sayıdumlos თუმცა არაერთი მითქვას აქამდე და თქვენ დაწმუნდებით თუ რაოდენ ბუმბერაზ ინფორმაციასთან გვაქვს საქმე და როგორი მრავალწახნაგიანია და როგორ ჩაკვარახჭინებულია ეს საღმრთო სამალავში, საფლავში, სარკოფაგში, ანუ სარკოფაგში. ვენერას დაბადება და სიკვდილი. მეცნიერებმა გამოიკვლიეს, რომ ძელვადიან ანგარის მაიას ხალხი იწყებს იმ ცნობილი მოვლენიდან, რომელსაც ეძახიან ვენერას დაბადებას. Ეს მოვლენა მაიას ხალხისთვის აღმოჩნდა ისეთი მნიშვნელოვანი, რომ ეს დაუდგეს თავიანთ კალენდარს საფუძვლად. სწორედ ეს თარიღი არის ის საიდუმლო გასაღები, რომელიც გახსნის საიდუმლო კოდს ჩვენი არსობისა და პლუს საერთო კავშირს არა მარტო მაიას ხალხთან, არამედ იმ უზუსტეს კოსმოსის კანონებთან და აგრეთვე იმ საღვთო სასწაულებთან, რომელიც განსხეულებულია დედამიწაზე. ყურადღება. პირველად მსოფლიოში თქვენ იხილავთ სასაუში კოდს, რომელიც უპირობო დაამტკიცებს თუ ვის ასახელებდა ბიბლიაში ღმერთი თავის რჩეულად, თუ რომელ ეს მიანიჭა მისი ღვთიური ცეცხლის ტარებისა. მსოფლიოში ცნობილი მაიას მზის კალენდარი, რომელიც დღემდეც უზუსტესია და იგი 10-ლას იწყებს ჩვენი წელთაღრიცხვის 3114 წელიდან. შესაბამისად ეს თარიღი ითვლება ისე როგორც ვენერას დაბადების, ასევე მაიას ხალხის გაჩენის თარიღადაც. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ რასაც არ და ვერ გვეუბნებიან სიტყვები, მას აგუხსნის რიცხვები ნებისმიერ ბუნების გამოვლინებაში. ჩვენ ნენელა ვუახლოვდებით სხვა ცივილიზაციებთან საერთო კვანძის გახსნას. სხვადასხვა ეროვნებებს ერთმანეთ აკომუნიკაციო გვაქვს ენა და ანბანი. ვიცით, რომ მსოფლიოში 6000-ზე მეტი სასაუბრო ენა არსებობს, მაგრამ დამწერლობა არის სულ 14. მათ შორის არის ქართული დამწერლობა. Მაგრამ სხვა ეროვნებისა მაინც არ გვესმის, რადგან არ ვიცით მისი უცხო ენა. ამისათვის საჭიროა ჩვენ გადავიდეთ კოსმიურ ერთიან გასაგებ ენაზე. ეს ენა და ანბანი კი გახლავთ ციფრები, ციფრები, რომელიც არ ითარგმნება და ყველასათვის გასაგებია, თვალდახუჭულადაც კი. წყარო ის წიგნი იყო, რომელიც ბაგრატიონთა სამეფო სახლის ბიბლიოთეკაში ინახებოდა და რომელსაც შემეცნება თამატიანი ეწოდებოდა. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ამ ცნობის თანახმად ქართული ანბანი შექმნილია ფარნავაზამდე და ის შექმნილია უშუალოდ უცესების მოქურუმების მიერ. ქართულ დამწერლობას ჰქვია ხუცესთა ქურუმთა დამწერლობა, იმიტომ რომ ქურუმები შექმნილია ფარნავაზ, არაფერი არავითარი დამწერლობა არ შეუქმნია. რიცხვული დამწერლობა უფრო ადრეულია, ვიდრე
ენის გერიტი დამწერლობა. ციფრები ზენაკი ყველასთვის გასაგებია, რადგან მას არ აქვს ეროვნება და ანუბან ტრანსფორმირებული. აი რა ასწერს ტომას კარლაილი, ისტორიკოსი და პუბლიცისტი, ფილოსოფოსი. ციფრების მეშვეობით შეიძლება ყველაფრის დამტკიცება, რასაც მოისურვებს ადამიანი. ხოლო მსოფლიოში ცნობილი პირველი მათემატიკოსი პითაგორაკი გვეუბნება: რიცხვებით შეიძლება გამოსახო ყველაფერი, სამყარო ჩვენ რიცხვებით გველაპარაკება. ციფრთა მნიშვნელობის ამოხსნა ძალიან საინტერესოა და ზოგჯერ მიუზრუნველიც. ბევრი მეცნიერი ამტკიცებს, რომ ისინი ასახავენ სამყაროს ძირითად კანონებს. მათი მეშვეობით შეიძლება განსაზღვრო კავშირი ნივთებსა და მოვლენებს შორის, ადამიანის ხასიათიც და მისი ბედიც კი, ასე თვლიდა პითაგორი, რომელიც იკვლევდა რიცხვთა მისტიკურ მნიშვნელობას მეცნიერული თვალსაზრისით. და ბოლოს მან თქვა ასეთი რამ: ციფრები მართავენ მსოფლიოს. მას შევიდეთ ჩვენ ამ კოსმიურ მატრიცაში, სადაც განაგებენ ციფრები და არის უზუსტესი კანონიკა კოსმიური წესჩვეულებისა, რომელიც აისახება დედამიწაზე. ახლა თქვენ ნახავთ თალმუდით, ანუ იდუმლად რიცხვებში გასაიდუმლოებულ დაფარულ შიფრ კოდებს იმ რჩეული ჭეშმარიტი ხალხისა, რომელიც იყო მოდგმა აბრაამისა და როგორც შემოგვინახა ის დღემდე თავისი სიცოცხლის უნარიანობით, რათა მოსულიყო ბოლო ჟამამდე და გაცხადებულიყო მთელი თავისი არსებით. ეს გახლავთ დაფარული ფორმულა ქრისტეს მეორედ მოსვლისა და სწორედ ბოლო ჟამს უნდა გახსნილიყო ეს ინფორმაციაც. მატრიულად, ანუ ასურგერათა შესაბამისი ციფრთა ჯამით, ეთნონიმი მარგალ ტოლია 49. პირველი მარგალ, რაც არის 49 ჯამში, იშლება შე როგორც 7x7, რაც რებუსული პრინციპით შედგა ახალი სიტყვა, რომელსაც დღეს ვეძახით ჩვენ მშვიდობა, ვინაიდან აქ შვიდიანები არის განსხეულებული სიტყვაში. მეორე, სიტყვა მარგალ იყოფა ორ ნაწილად: მარგ და ალ. ისტორიული წყაროებიდან ძველ ქართულად მზეს ერქვა არგ, რომელიც შემდეგ გადაკეთდა არგუდ, რომელიც არაფერს არ ნიშნავს, ხოლო არგ კი ისედაც ცნობილია, რომ ეს არის დღევანდელი ეთნონიმი მარგალის სიტყვის ფუძე. მაგრამ აქაც გამქრალია წინა მდგომარე ასო ემი, ხოლო ალი არის იგივე ცეცხლი. ესე იგი სიტყვა მარგალ ტოლფასია სიტყვა მზის ალი, ანუ იგივე მზის სხივი. სიტყვა მარგის შიფრი კოდი გახლავთ 36154 ძე, რაც აბსოლუტური სიზუსტით ჯამში ედრება ისრაელის, ანუ ლაზიერის, რომელიც ანაგრამული პრინციპით არის შედგენილი, დამაარსებლის მამამთავრის სახელს აბრამს. და აბრამ ზუსტად ზედმიწევნით, ერთი ციფრის არც მიმაკლებით და გამოკლებით, ჯამში არის 36154, რაც ნიშნავს იმას, რომ მარგ და აბრამ ერთი წარმავლობის და ერთი ჯისისანი არიან. ეს არის უნიკალური ინფორმაცია და სენსაცია დღეისათვის. მეხუთე, მაგრამ რიცხვებს ისევე როგორც ასოებს სიტყვაში აქვს ვარირების რამოდენიმე ხერხი. ოღონდ სიტყვებისგან განსხვავებით ციფრები არ ქმნის ბარიერს ენათა შორის, არამედ პირიქით ის საერთო ქმნილებაა ყველასთვის, რადგან რიცხვებს არ გააჩნიათ ეროვნება და ანბანდ განსხვავებულობა. იხილეთ მეორე საიდუმლო ხერხი სიტყვისა მარგ. როგორც ხედავთ, მარგი თითო-თითო ასოს მიხედვით: ემი არის 13, ა არის პირველი, რ 19, გ 3 ასო. მაგრამ თუ დავიყვან მათ ეს ერთ ციფრამდე, მაშინ ჩვენ მივიღებთ კიდე მეორე საიდუმლო ქვეში, რომელიც არის შემდეგი სახისა: 4113. გეცნოთ რამე? მათემატიკიდან იცით ელემენტარული ხერხი, რომ შესაძლებელია გადაგანცვლული ჯამი არ იცვლება, მაგრამ აქ მარტო ეს არაა მთავარი, არამედ მასში ძევს სწორედ რომ საკრალურია მისტიკური ინფორმაცია, კერძოდ ის, რასაც დიდიშოთ ამბობდა ვეფხის ხაოსნის პროლოგში: ზეგარდმო არსნი სულითა ყმნა ზეცით მონაბერითა, რაც სიტყვა ზეგარდმო ნიშნავს გარდი გარდმოს და იგივე გარდმოისა ხას. და აი თქვენ ხედავთ, რომ 3114-ის გარდმოსახვითი რიცხვი, ანუ გარდი გარდმო რიცხვი, ანუ შიფრ კოდი არის 4113. რაზე მიგვანიშნებს ეს კოდები?
Şemi Gırmarçmenit ez tarihi Samiyatas az tortmetiz eli çoğun satağrıçmandı Mayıyaz kalendrit Aris İgive Veneriz Dabadebiz tarihi Romelis Vatikan Rükodoksiz Mikhedip İtuleba Merod Hepokiz Dasat Kisat Avtomaturad Aris Margebiz Sivilizaciz Siklinisa Midzinebiz Biblioli yeni ki Lazare Siklinisa da Midzinebiz da İgive Yuhane Zosimes Sinasahmet Kolebit Rogorciz Sers და ესე ენაი მძინარე არ დღესამონდე და სახარებასა შინასა ამასა ენასა ლაზარე ქვიან და ესე არს ოთხი დღეი და ოთხი ისა დღისა მკვდარი ამისთვის მისთანავე დაფული სიკვდილითა და მარკუ არს ენაი ქართული დღემდე მეორე მოსვლისა მესიისა საწამებლად რათა ყოველსა ენასა ღმერთმან ამთილოს ამით ენითა და ეს არის მარგის ენა ანუ მარგალის ენა რომელიც დღემდე მოდიოდა სახეცნული ფორმებით პრომეთეს ცეცხლით, ზევსის ელვით, კალკი ავატარის ცეცხლოვანი ხმლით, ინდოეთის აგენი ღმერთით, სლავური ღმერთების კოლია და იარილო და ხორსის სახელით. ცეცხლის ალში დაბადებული მუხამედის სახით და როს იოანე ნათლისმცემელი გადაგებდა ქრისტეზე და გეუბნებოდა რომ ის მომნათლად თქვენ სულიწმიდით და ცეცხლით. Aramalı bir penat, şurada bir saramet mahkumilisa, ses mahte. Emin biz ki aramın suyu aram, çeşmari de bada sizuye, sibzine de uygun roda, sikete de borot eba, simatla zavad eba, znel bada yukhan soba, ketil gönül eba da gafın eba, gamerti de bomoni, şevari go. Ara, me, bovit anem mahkumi, rata gant eta, gavad salkebo, eti me orisaga, rata aramokles agar eba. Rib gant otu talo, simatiz mahkumi, tu, tis sitkuiz mahkumilit, radgan, es evti de igiliya, ავლე მოციქული გვირჩევს მახვილი იგი სულისაი რომელსაც სიტყვა იღმრთისაი თუ დაუბრუნდებით ვატიკანის კოდექსს სადაც წელია 3114 წელი ჩვენ წელთაღრიცხვამდე იყო მეოთხე ეპოქის დასაწყისი მაშინ მაიას კალენდრის გაანგარიშებითვე გამოდის რომ მაიასა და აცტეკების პირველი ეპოქა დამთავრდა 8091 წლით ადრე ესე იგი 1205 წელს ჩვენ წელთაღრიცხვამდე სასწაულის გახლავთ რომ მაშინ როცა მხოლოდ მხოლოდ ქართული ანბანი დაანგარიშებს ქრისტეს ხორცს მაშინ ის ემთხვევა სწორედ ამ თარიღებს ქრისტე 99215 ხოლო თუ ჩვენ დავაგვირდები თარიღს 8091 ჩვენ აშკარად ვნახავთ აქ ორ ცხრიანს რომელიც არის სიტყვა ქრისტეს კოდი მრიცხველში ხოლო ჩვენ წელთაღრიცხვამდე 11205 წელი კი ქრისტეს კოდის გაშიფრვისას ეს რიცხვი ჩვენ გვიზის მნიშვნელში. რა თქმა უნდა, აქ არაფერს, ანუ ნულს რომ ამოვაგდებთ, იგივე რიცხვი შექმნება ხელში, მაგრამ ვინაიდან ქართული ასომთავრული ანბანის ასოთა ჯამი იწერება მრიცხველითა და მნიშვნელით და სიტყვა მნიშვნელიც ნიშნავს იმას, რომ რაღაცის მიმანიშნებელია, რომელიც უნდა გაარკვიოს ადამიანმა, მას ვნახოთ, რას მიგვანიშნებს ეს თარიღები და განვიხილოთ მათ შორის სხვაობა. სხვაობა კი უდრის 9990-ს, რომელიც ბოლოში ნულის გარეშე, რა თქმა უნდა, რჩება 999. აქვე მინდა წარმოგვისახოთ იდენტური ნიშნები, იგივე მნიშვნელობა და იგივე სხვაობა, ანუ განსხვავებულობა რა არის ამ ორ უდიდეს შიფრკოდს შორის. ანუ პირველი მარგის უდუმალ კოდსა 9193-სა და მაიას ომის გაჩენის თარიღს 3114 წელს შორის. როგორც გადავთ მათ შორის სხვაობა ყოლია 999-ისა. მარგი უკუპიტკით არის გრამ, რაც ნიშნავს იმას, რომ გრამს იწონის ადამიანის სული, მაგრამ ის ყოვლის შემძლეა. რადგან სიტყვა ჩამოვარდა ამ საკრალურ რიცხვზე, კიდევ უფრო განვაოცოთ რიცხვი კოდი 3114-ის იღუმალება და თუ როგორ არის ის ქართულ ცივილიზაციაში წარმოჩენილი, რითაც კიდევ მრავალჯერ მტკიცდება იმ ერთი ცოდნის ცივილიზაციის არსებობა და კულტურტრეგერობა სხვა ერებში, მხოლოდ ერთი ხალხის მეშვეობით. მოყვეთ იმ აღმოჩენით, რომელიც მიეწერება პითაგორას, რასაც ჰქვია მუდმივა პი. პითაგორის აღმოჩენით მუდმივა პი ტოლია 3.14 და ასე შემდეგ დაუსაბამო ციფრებით, რომელიც ტოლია დედამიწის წრის სიგრძის განაყოფისა მის დიამეტრზე. დამიხილოთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი. პირველი,
მინდა გითხრათ, რომ ეს რიცხვი დაფიქსირებულია მხოლოდ ქართულ ასომთავრულ ანგანში და ის წარმოადგენს ასობ გერა წილს, რომელიც დგას 31 ადგილზე და რიგითი დგომა ანგანში გამოისახება ასე. აშკარად ჩანს მსგავსება ქართულ ასობ გერის წილის ქოცსა და მაიას კალენდრის თარიღის დასაწყის შორის, რომელიც ასევე კავშირშია ზეს საიდუმლო გადანახული ეთნონიმის სახელის კოდთან მარგთან. Tu kartulu yasul cili rigit nomers çoğun davcet gashrilad dam rizpesada mishunas davcet urtiyet mijirid masin çoğun sakhize götenba rizpuz samiyata tosunet raz zutak pitagoras mumunas asakavs rizpo privad rogoz kadal tal skupopisus atlilam kolub sifri etiyani amiz gasar kolubatki sajiluva sifta cilis saygun lokodi davcanis rogoz margis kodi მაშინ ჩვენ სახეზე გვექნება სუპერტული კოდი, ანუ წილი უდრის 4126. მეორე, იმისათვის რომ გავარკვიოთ თუ რა კავშირია ეს რიცხვი კოდი და ის მნიშვნელობა, ამისათვის საჭიროა რომ წარმოადგენ ის თითქმის სრული სახე. აქედან უნდა გამოვყოთ არა სამი ციფრი, არამედ პირველი 4 ციფრი. ანუ 3141 და მაშინ მივხვდებით, რომ ეს არის სწორედ ის იდუმალება, რომელიც დღემდე ვერავინ ვერ აღმოაჩინა და აი ამ შემთხვევაში კი ცნობილი ხდება პითაგორას მარგებსა და მაია ტრანზაციათა შორის ერთი ცოდნის არსებობისა. კოდები არ ცდებიან და ეს კიდევ ერთხელ მიგვანიშნებს ჩვენი ტრანზაციის ერთ და ერთადერთ საწყისს. Marg არის 4113, Aias kalendaris dasatskisi არის 3114 წელი და წილი ანბანისა, რომელიც 31 ადგილზე ზის, თავისუფალ ანბანში არის 4131. ისე როგორც 4113 გამოაკლეთ 3114, ანუ განვიხილეთ სხვაობა მათ შორის და არის 999, ასევე 4131 გამოაკლეთ 3114, ანუ საწყისი მაიას კალენდრისა და ჩვენ მივიღეთ 1017, ანუ ჩვენ ისე გვაქვს საკალური რიცხვი 17 სახეზე. ხედავთ, რაოდენ გლობალურ სენსაციებთან გვაქვს საქმე ქართულ და ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ ეს საიდუმლო კოდები და გამოანგარიშებანი ყოველ მაშინ იძენს მათემატიკურ ზუსტ მნიშვნელობებს, როცა ამ საკუთარებულ ინფორმაციას ავალაპარაკებს მხოლოდ ქართულად და არა სხვა ენაზე, რადგან ეს არის სამყაროსეული და კომუნიკაციო ენა კოსმოსსა და დედამიწებს შორის. მეოთხე, ბოლოს გართნათ კიდევ ერთი საიდუმლო. Tu raton daerkva Pitagoras Pitagora. Mokle da pidapir gagisnit am sasaulas. Pitagora shedgeba sami siklusakan. I, ta da gor, romelsats spetsialurad aklia efi aso da tu mas tavis adgilas davobrul, mashin chveni gagrexneba informatsia imis shesakheb tu ra aghmoachina man, saidan moitara esoba, tu vin ipo es katsi tsarmoshobi da sad unda vezjot es sausuri sasel chovnis sarkofagi. მისი სული სახე. ეს არის პითაგორ, რომელიც დღევანდელი ქართული ენით არის პი ეძიე აქ.